ნოემბრის 2-ის 19.90-ზე ნინოწმინდაში მოხდა მიწისძვრა, რომელიც საკმაოდ ძლიერი იყო. მსგავსი მიწისძვრები ჩვენს რეგიონში ხშირად ხდება. თემასთან დაკავშირებით ვყოფილვართ სეისმური სადგურის ტერიტორიაზე და ადგილზე ინტერვიუ გავმართეთ მისი თანამშრომლისთან, რომელმაც დეტალურად წარმოადგინა სადგურის სამუშაო პროცესის შესახებ. კავშირი მახთისგომ კი არის განსაკუთრებული კავშირი, რაც სეისმური მოვლენების მონიტორინგს უკავშირდება. თუ თბილისის სეისმური მონიტორინგის ცენტრი წავა, ჩვენი მონაცემები, როგორიცაა სეისმური აქტივობების ჩასახვის დეტალები, ავტომატურად გამოდის ეკრანზე, რაც საშუალებას იძლევა მუდმივი ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. ჩვენ ვგზავნით იმ მონაცემებს ავტომატიზირებულ სეისმური მონიტორინგის ცენტრში, რომელიც აქტიურად აკვირდება და ანალიზებს სეისმოგრაფიული სიგნალების მიმდინარეობას, რაც მნიშვნელოვანია უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად.